იტყვით, არა სამთავრობო სექტორს ძალიან აქტიური შეხება ჰქონდა მოსმენებთან დაკავშირებულ კანონ პროექტებზე უმრავლესობასთან. Რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ დათანხმდება უმრავლესობა შინაგან საქმეთა სამინისტროს როგორც თავად აღიქვავს ბევრი დასუსტებას? Აი პრემიერ-მინისტრის ფრაზას თუ მოვიხმობთ, ბოლოს ძლიერი შსს არის ძლიერი სახელმწიფო და ძლიერი სპეცსამსახურებიო ასე აღიქვავს მას და ქვეყნის განვითარების პერსპექტივათ აღიქვავს თავად პრემიერი აი ამ პროცესს. Მე ვფიქრობ, რომ ძლიერი სახელმწიფო ეს არის ძლიერი სისტემა. Ხოლო ძლიერი სისტემა არ ყალიბდება ერთ პიროვნული მართველობის პირობებში, არამედ ძლიერი, ანუ სიცოცხლის უნარიანი სისტემა ემყარება რაღაც გარკვეულ პრინციპებს. მათ შორის არის დეცენტრალიზაცია, მათ შორის არის ანგარიშვალდებულება, მათ შორის არის მონიტორინგის ეფექტური სისტემები. სწორედ იმიტომ, რომ ვიღაცამ ბოროტა არ გამოიყენოს ეს. ჩვენ ზღვაზე იგივე მოსმენების კანონთან დაკავშირებით თუცა ვლაპარაკობდით, ვამბობთ, რომ სერვერი არ შეიძლება საერთოდ იყოს, საერთოდ არსებობს, იმიტომ რომ უცხოეთი სპეცსამსახურებისთვის ის არის ძალიან კარგი სამიზნე ერთ ადგილას. არის ყველაფერი, ის თუ იმას თუ გატეხავ და არაფერი სირთული არ არის იმის გატეხვა, შეგიძლია მთელი ქვეყნის შეხება, მთელი უსაფრთხოების სისტემა წაიღო. ვამბობთ, რომ ესეც არის არგუმენტი, მაგრამ რატომღაც პირიქით ხედავს ხელისუფლება. მე უბრალოდ, როდესაც ვლაპარაკობთ შინაგან საქმეთა სამინისტროზე, გარკვეულ სტრუქტურულად უნდა წარმოვიდგინოთ ეს. Არის სამი მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც გააჩნია ძალოვან უწყებებს ამ შემთხვევაში. ეს არის დანაშაულის პრევენცია, ანუ საპოლიციო ფუნქციები, ჩვენ როდესაც ყოველდღიურად ხვდებით, ხო? თქვა, ეს არის საპატრულო პოლიცია, ეს არის თქვა კრიმინალური პოლიცია და ასე შემდეგ. ის, ვინც ახდენს დანაშაულის პრევენციას, უბნის ინსპექტორები და ასე შემდეგ. მეორე, ეს არის გამოძიება, ვინც დანაშაულს იძიებს და შემდეგ პროკურატურასთან თანამშრომლობით ამას აწვის და შემდეგ არის უშიშროება. ჩვენთან ამას პლუს ემატება კიდე სამოქალაქო სერვისები და წარმოიქმნება დიდი მონსტრი ფაქტობრივად სახელმწიფოში, რომლის გაკონტროლების არავითარი მექანიზმი არსებობს და არც იარსებს. შეუძლებელია ეს ყველაფერი იყოს ერთად თამოყრილი. მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა არის სისტემის პოლიტიზირება. სისტემის მუშაობაში სისტემა მთლიანად არის ერთ ადამიანზე პასუხისმგებელი, აი ჩვეულებრივი უბნის ინსპექტორი არის შინაგან საქმეთა მინისტრის წინაშე ანგარიშვალდებული და ერთ ადამიანზე არის აწყობილი, რომელიც თავისთავად არის პოლიტიკური თანამდებობის პირი და ესეც ქმნის გარკვეულ პრობლემას. მეორე არის ინფორმაციის გაცვლა. წარმოიდგინეთ, არსებობს უშიშროებისთვის მოპოვებული ინფორმაცია და არსებობს რაღაცა ინფორმაციები, რომელიც მოპოვებული არის ასე ყოველდღიური საჭიროებებისთვის. ინფორმაციის გაშიარება, ანუ გაზიარება ამათ შორის ხდება უპრობლემოდ და ეს კიდე ცალკე პრობლემასთვის. მესამე არის სისტემის მეოთხე სისტემის გაუმართლობა. ხდება ძალიან ბევრი დუბლირება, შექმნილია უამრავი სისტემა, მათი დებულებები ძალიან გავს ერთმანეთს. ფაქტობრივად, ვინც დაწერა ალბათ იმის გარდა ვერავინ ვერ გაიგებს. ჩვენი ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი ახლა ახორციელებს პროექტს, რომლის მიზანიც არის სწორედ აი ამ სისტემის შესწავლა. ჩვენ რამდენიმე თვეა ვმუშაობთ ამაზე და ძალიან გვიჭირს გარკვევა იმაში, ვის რა ფუნქცია, ვის რა ავალია და როგორ არის პარალელური ფუნქციები წარმოიქმნება. პარალელური ფუნქციები არსებობს და არის საიდუმლოების ფუნქცია. ფაქტობრივად მინიმუმ 6 დეპარტამენტი არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომლის დებულება არის გასაიდუმლოებული. ჩვენ არ ვიცით მათი ფუნქციები რა არის. 6 დეპარტამენტი, ეს არის ასეულობით თანამშრომელი და ეს არის ათეულობით ფუნქცია. ჩვენთვის არ არის ცნობილი ისინი რას აკეთებენ. ანუ წარმოიდგინეთ, ყველაფერი ეს პლუს ამის გასამხედროებული საკითხები და ამაზეც ილაპარაკეს აქ კოლეგებმა, ქმნის ძალიან დიდ საფრთხეს თავისუფლებისთვის და საჭირო არის განტვირთვა. აქ ჩვენ მხოლოდ უშიშროების ფუნქციებზე არ უნდა ვილაპარაკოთ. მხოლოდ უშიშროების სამინისტროს გამოტანა, ანუ რაღაც უშიშროების სამსახურის გამოტანა არ მოიტანს არავითარ შედეგებს. უნდა დაიგეგმოს ძალიან მნიშვნელოვანი მონიტორინგის სისტემები იმისათვის, რომ ჩვენთვის გახდეს რეალურად შეღწევადი ეს სისტემა და მასზე განხორციელდეს. წარმოიდგინეთ, დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩადენ დანაშაულს ისევ შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს. პროკურატურა კანონში წერ გენერალური ინსპექცია არის, მაგრამ ეს შიდა სტრუქტურა ასე შიდა სტრუქტურა, რომლის სხვათა შორის ყველაზე უცნაური ისე, რომ გენინსპექციის დებულება არის ასევე საიტყულო. ჩვენ ეხავ გვა სამართლებრივ პროცედურებს ვახორციელებთ იმისთვის, რომ როგორმე სასამართლოს მეშვეობით მაინც მივაღწიოთ ამის თან რაიმე ერთი ნაწილი კი არა,
Clear that. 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 Magram, სინამდვილეში, იმიტომ რომ ეს ტერორიზმის ან რაღაცა სახელმწიფო უშიშროების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულები გამოიწვიოს. Მაგრამ შეიძლება ისე მარტივად მოხვდეს ეს მეორე დეპარტამენტის ხელში, რომელიც მეორე კაბინეტში ისის. Რომ არავითარი დამცავი მექანიზმი არის, ანუ უშიშროებისთვის მოპოვებული ინფორმაცია შეიძლება ხელში ჩაუვარდეს გამოძიებას ან ხელში ჩაუვარდეს რაღაცა საპატრულო პოლიციას. Აქ ლაპარაკი არის იმაზეც, რომ როდესაც ვლაპარაკობთ გასაიდუმლოებაზე, ჩვენ მაგალითად არ ვიცით დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენი თანამშრომელი ყავს. Აი ამ ინფორმაციას არ გვაძლევენ. ვეუბნებიან, რომ ეს არის დახურული ინფორმაცია. Დაახლოებით ეს არის 40,000 ადამიანი. Ანუ ეს არის განუსაზღვრელი ძალაუფლება, ძალიან დიდი ძალაუფლება, მაშინ როდესაც მაგალითად პოლიციის შესახებ ახალი კანონის პირობებში არის ძალიან ბევრი ძალიან გამარტივებული სხვადასხვა პრევენციული მექანიზმების გამოყენება ადამიანების შემოწმების მიზნით. Მაგალითად, საპოლიციო სპეციალური საპოლიციო კონტროლი, რასაც ჩვენ უწოდებთ რეიდებს. Რაც ნიშნავს იმას, რომ პოლიცია შეუძლია ნებისმიერი ადამიანი გააჩეროს ქუჩაში, გარკვეული ზემოქმედება განახორციელოს მასზე, ზედაპირული შემოწმება და ასე შემდეგ. Magalitad icis tu ara chveno maqurebelma marto septembris tveshi sami eseti preventsiuli kontroli chatarda sakartvelos mashtabit. Preventsiuli kontroli tardeba mashin rodesas ragatsa globaluri mashtabis danashaultan gvak globaluri saptxestan gvak marto septembrshi rogo sheileba davijerot ro sami eseti ganusazgvreli anu borotad gamoqenebis shezdeloba politsielebi ზე არ ხორციელდება არავითარი კონტროლი, არ არსებობს დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი. ხშირად ისინი არ არიან სენსიტიური კონკრეტული ჯგუფების მიმართ, ან ხშირად თვითონ დანაშაულს თვითონ ჩადიან, ვერ ხდება მათი გამოძიება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ჩვენ თქვათ მოხეს შემთხვევები რელიგიასთან დაკავშირებით, თქვათ ოჯახური ძალადობის შემთხვევები. Ეს იმიტომ ხდება, რომ პოლიციელებს არ აქვთ ანგარიშვალდებულების სისტემა გამართული და იციან, რომ მისი მეგობარი გამომძიებელი გამოიწვის გვერდით როზის. Დანაშაულს და ის ყოველთვის მობიერი იქნება. Ანუ ეს პრობლემი ძალიან გლობალურად გაზრდა მნიშვნელოვნად.